ყველაზე მეტად თუ ჭირდათ ქრისტეს მიღება იმ ფარისევლებს იმ ეგრეთ წოდებულ აი მაღალ კასტას და ვინ იყო ძირითადად რო დაძებდა იესოს მებაჟეები მეძავი ქალები მეთევზეები ძალიან ბევრი გაუნათლებელი დაძებდა მას და განათლებული კაცი ეშინოდა და ღამეს ჩუმად ესტუმრებოდა მაინც აიც რაღაც დაინტერესებულ აკვირდებოდა ეს ეთყობა ის ნიკოდემოსი და ჩუმად ღამე მივიდა მასთან იცი რა არავის არ შეენიშნია არ გაეგოთ ხო ეშინოდა სამუშაოდან არ გაეგდოთ აინტერესებდა უფრო მეტად ხედავთ სიამაყე ხელი შემშლელია მეგობრებო არა მარტო ღმერთ შემეცნებაში სულ ყველაფერში სიამაყის გამო ადამიანი მეორე ადამიანს არ უსმენს და თუ თქვენ სიამაყე გაქვთ დამინჯერეთ ყოველთვის ხელი შემშლელია და არავინ არ ათქვას რომ მარტო არქიტექტორია ამაყი ამაყი არის საერთოდ ცოტადად ცემული ადამიანი და უფრო მეტად რო ჩანს ეს რომელიმე ხელოვან კაცში რა თქვა ამ შემთხვევაში თქვენ არქიტექტორი ბძანეთ ეს იმის ბრალი კი არ არის რომ არქიტექტურამ გაამაყა ჯერ მოდი ვთქვათ რომ სწორედ ამიცარგებლოს სატანა ჩვენი სიამაყე და სწორედ ეს არის ძლავრი იარაღი სატანის ხელში და გახსოვთ ალბათ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი კიდე იმისა რომ ჩვენ დავშორდით ღმერთს ჩვენ მოვინდომეთ ჩვენად ყოფნა ღმერთს მოწყვეტილი დამოუკიდებლობა და ჩვენი თავი ჩვენ უნდა გვეკუთვნეს ჩვენ ვართ მაგარი არ გინდა იყო როგორც ღმერთი ხო ვის არ უნდა რომ იყოს ესე და მოშორდი მაშინ მაგას და აი მას მე მოდის ეს სიამაყე და განსაკუთრებით თუ ნიჭი გაქვს მე რაიმეში დამთავრდა რა იმ თავითო ყველა ადამიანი ამაყი არის ყველა თუ გადახედავთ ხო და ეს ხელი შემშლელია ნებისმიერ საკითხში განსაკუთრებით მოსმენის დროს იმიტომ რომ მოლაპარაკე ზოგადად ლაპარაკობს თუ თქვენ წინ ნამუშევარი არა გაქვთ კერძოდ ის რომ თქვენ ხართ ოდნავ ცოდვილი ადამიანი ერთი მერე რომ ამაყი ხართ ეს წინაპირობებია იმისათვის თუ ამაზე თქვენ არ გიმუშავიათ ყველა მისი საუბარი არის თქვენი ეგოს დამცირება ამას თქვენ ვერ იტანთ ყველაფერს უბათილებთ აი რატო გიჭირთ ნებისმიერ დროს აი დიდ უმრავლესობაზე ვლაპარაკობ არ არსებობს ადამიანმა დამშვიდებით მოუსმნოს კაცს იქამდე სანამ ის სიტყვის ხო ახლა დავიღალეთ და იქნება რა სიტყვი აი ყოველ ორ სიტყვაში აი დამთავრებული აქვს ჩაეკვეხებიან აი ეს არის სიამაყიდან არის რომ ეკვეხები რომ აა ეხლა თუ არ უთხარი გონი მუსმენა და მე დამჩაგრა მან უკვე 2 საათის მუსმენა ნიშნავს იმას რომ შენ უკვე აღარ ახარ დაგჩაგრა იმან შენი სიამაყე ამან დაამცირა თავისი საუბრით ამიტომ შეგადაშიქ შენც უნდა ჩაეკვეხო შენც უნდა და მეც ახარო და ეს საუბარი რას იმედის ჭიდაობაში დააკვირდით ქართულ ტელევიზიას და საერთოდ მიხვდებით ამას და თქვენ თავზედა წინადირეთ და მიხვდებით სიამაყე ახლა ყველა ადამიანში მეგობრებო უნდა დაიძლიოს ეს პატარა დოზით თუ თქვენ არ დაგიფიქსირებიათ ეს თქვენშიდაც არის თითქოს აი რაღაც თქვენზე არის შეტევა ყველა საუბარს როგორ აღიქვამთ იცი აა ჩემი მე გონი მე დამცინიან გონი მე აა რაღაც აი მისი ინტელექტის დემონსტრირება არის ჩემი ინტელექტუალური პიროვნების უარყოფა ამიტომ თუ დიდხანს ვიქნები გაჩუმებული ფიქრობს ასე მსმენელი თუ ასე ვიქნებით ეს დადასტურება იმისა რომ მე არაფერი არა ვარ ამიტომ რაც არ უნდა გქოს უნდა ხანდახან უნდა ჩავეკვეხო თუ არ ჩავეკვეხები ამას მაგ მეტყვი დიახ ხო და ამითაც ვაწყვეტინებ ყოველ წინადადების შუაში მე ჩავეკვეხები ხო და ხელსაც უშლი ამით მე იმიტომ რომ მართლაც როცა ლაპარაკობთ მე როც წარამარ ახლა ესეთი რამე გავაკეთო აი როგორ აი ისევე როგორც თქვენც ახლა ყოველ ორ წამში მანდედან იყოს ხო დიახ ეს ხო ნერვების სამშლელია დააკვირდით როგორ ახასიათებს ძალიან ბევრ ადამიანებს ეს დადასტურება იმისა რომ ჩვენ წინ ამაყი ადამიანია დამდაბლებული და ესეთი ადამიანი რომელიც უკვე შეუტია ამას ყველაფერს ის უსმენს იმას იცი და ეს არ მოქმედებს იმის საუბარი ამაზე აი არანაირად არ მოქმედებს ის ლაპარაკობს და რო დაამთავრებს აი ეს დაიწყებს თუ იმაზე იმოქმედა განსხვავება ის არის რომ ეს უკვე ვისაც ამბიცია აღარ აწუხებს წონალობას შეცვლის საუბრისას საერთოდ გაჩერდება და საერთოდ იმას მისცემს პირველობას საერთოდ გადასცემს საუბრის დროშას და რო დამთავრდება ეს დაემშვიდობა წავა ის კომპლექსში არ შედის რა აზრი აქვს იმ წუთში ხვდება რომ შენ წინ არის პიროვნება რომელიც ამბიციურია მოსაუბრე კი არ არის ამბიციურია და შენ კიდე არა გაქვს ახლა ამის დემონსტრირება გინდა ვილაპარაკებ თუ არ გინდა არ მაქვს პრობლემა და თუ ჩემი საუბრით შენ დამცირდები შენი ეგო შეურაცხყოფას მიიღებს არ ვილაპარაკებ გალაპარაკებ შენ და ბოლოს მოგწყინება და წახვალ თუ მე ვილაპარაკე ვილაპარაკები პატარა დოზით რომ შენი ამბიცია არ შეირხას ხო მიხვდი რომ ამბიციური ხარ იმიტომ რომ დავიწყე ლაპარაკი დამეტაკე გამაჩერე დავიწყე კიდე ლაპარაკი კიდე ჩამეკვეხე შენ არ მაცალი თავიდან ბოლომდე და მაშინ როდესაც 2 საათი მე თავიდან ბოლომდე მოგისმინე და არსად არ მიგზრია მე რომ შეურაცხყოფილი ვარ შენ საუბრით შენი დამსახურება კი არ არის ეს ჩემია იმიტომ რომ მე ამბიციური არა ვარ მე როცა როლები გაიცვალა და მე დავიწყე საუბარი ყოველ ორ სამ წუთში შენ მეკვეხები ხო ამ ადამიანზეა ლაპარაკი
ყოველურზე დააკვირდით, აი დააკვირდით, საუბრებს ხომ ისწავლეთ. მიხვდით რომ ესე იგი რაღაც საქმე იმაშია რომ ერთი მხარი არის შეურაცხყოფილი მეორე მხარიდან, ხო ინტელექტი ინტელექტს რო ეჯახება, ორი ამბიციური ადამიანი რო ზიან, ჭაჭყანი გარდაუვალია. არაცლის არავინ ლაპარაკს. ჩვენ ბევრჯერ მოგვისმენია ასეთი საუბრები საქართველოს ტელევიზიიდან და გავღიზიანებულა რა, არ მასმენენ რა, ესეც ყვირის, ესეც ყვირის, მესემეც ყვირის. საერთოდ ერთხელ 8 კაცი იყო და 8-ვე ერთად აყანდა. ეს შეგნებით კი არაკეთებს ამას. აი გარი უცნაური რაღაცები და 100% დამიჯერეთ ნებისმიერ თქვენთანაც მოუეგა. თუ ღმერთთან არ ახართ. არ მოძდის იმას, ვინც 100% ღმერთ ჩააბარა თავისი თავი და ყოველ დღე 10 წუთი სულ ახსენდება რომ ღმერთი არის. აი იმას ეგარ მოუვა. და ასეთები არიან ახლა ვინმე. უფრო მეც გეტყვით რა ამაყია შიოლაშვილი. ისი კადრებს ვინმეს თან ხა დაждდეს და ქუჩაში გაავიდეს და დაждდეს ბაღში და ახალგაზრდებში ლაპარაკოს როგორც იესო დადიოდა გავიგე და ჩაჭდებოდა ამ ხალხში და სიყვარულობდა იცი მეძავებთან, მეფაჟეებთან. ეგ გამ ხალხში და ილაპარაკებს, დაცვით დადის. სასაცილო არ არის. როგორ მიიყვანეს შენი მდგომარეობა ისე რომ დაცვით დადიხარ? ჯერ ვინ დაგესხმება თავზე? გადერე ქუჩაში გაიარე რა ჩვეულებრივი ადამიანი. გაიგონ ადამიანებმა რომ შენ ჩვეულებრივი ადამიანი ხარ. ჯო ღმერთი დადიოდა და არასოდეს ხალხს მე ვერ გაიგო ეს ღმერთი ჩვეულებრივი ადამიანად აღიქვა ბევრმა. ეს ჩვეულებრივი ადამიანია და ღმერთად როგორ აღიქვამს ყველა ადამიანი. და როგორი კადრებს ახლა გაავიდეს როგორ ღმერთად მიცნობ საზოგადოებო და მე რო გავიდო ხო გაიგებენ რომ მე ღმერთი არა ვარ. მე ხო განხილვას მიიღებს ხალხი. ამიტომ ესეთი ადამიანები ჩაკეტილები არიან, განყენებული და უფრო წარმოსახვებით სარგებლობს მასა რომ ეს ღმერთია. ასევე პრეზიდენტსაც აღარავის აღარიკარებს, მეუკარებელია. შორს გამოდა აი პრეზიდენტი. შიოლაშვილი როგორ არის ცირო ეს არავინ არაფერი არ იცის ამის შესახებ. თუ რამე სურათია მასზე, სულ არის კვერთხით, მოსესავით, წვერებში, ოქროთავზე რაღაც ახურავს და უწმინდესი და ეს ღმერთის სურათი არის. არასოდეს ყოფით იმაში არ არის დაჭერილი გარდა აი ზვიადისტებმა რომ რაღაც სუფრაზე დაიჭირეს. როდესაც ზვიადის გამსახურდიას კლავდნენ ეგ ჯაბასთან როზის, მაგრამ ხალხს არაფრით არ უნდა დაჯერება, რომ ეს შიოლაშვილია. არიკარებს ამ სურათს. აი ეგ არის მონუსხვა მოჭატოება. რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე მეტი ამაყი. უნდა წარმოიდგე ამას რეალობა, რომ აგო რო გამოვა და თელი მრევლი და აი ჩვენთან ღრიელებს მასა, ხო? აი განსაკუთრებით შობა და ის რო არის აღდგომა. დააკვირდით რა, რაც ალბათ ნატრა აქვს ამ პიროვნებას ის აქვს მეტა 40 წელს ვიყო ეხლაო. როდესაც ეგ 40 წელს მოვიდა ამ თანამდებობაზე, მაგას ეკლესიური ტერმინები უყვარს და ინტრონიზაცია და ჩემთვის ეგ არის პოსტი. პოსტზე რო დანიშნეს ეგ ამანდა, მაშინ იყო ეგ 44 წელს თუ არ ვცდები, 53 ესე. 33-იანი ეგა და 77 წელს დაინიშნა. 44 წელს იყო. და მაშინ ჩაჩუტული იყო ეკლესია. და ვინ იცის როგორ ნატრულობს აი იმ ასაკს რა. ეხლა მიაჩოჩელებენ, მოაჩოჩელებენ. მაშინ ბრგე, ლამაზი, ახოვანი, ესე კაცად იყო და კარგა წვერი გაა და ლამაზი კაცარმოსადეგი სახე ქონდა. მაგრამ მაშინ მაგე ხომ მოიხსენებათ როგორი რელიგიური ის იყო. ჩუტიზაციის პერიოდი 77 წელი, ეს ბრეჟნევი იყო მაღალ დონეზე, ხო? აი ეხლა აი ეს ოცნება აქვს მაგას, ის აღარ დაბრუნდება. ხო ეს დიდება, ან როს აი როგორ არის? წარმოიდგინეთ რა წარმატება ექნებოდა რა. მაშინ ცოტა ილაპარაკებდა ხო? ეხლა ასეთ დონეზე შენელებული არისო. ყოველ შემთხვევაში, იცი, მაინც რასაც იძახთა, თვითონ იძახთა, ახსოვს და აი ეხლა ეგ ასაკი დაუბრუნო. აი ღმერთმა ესეთ მდგომარეობაში მოიყვანა და ჯოგი, ნახეთ რა დღეშია. ეს როგორ ღმერთი ისია შერაცხული, აი სიამაყე კი ამას აქვს. ამას მართლა გონია რომ ეს არის ქვეყნის გადამრჩენი. და შიგადაშიგ რო დაუწერენ აი პატრიარქზე ახლა დამოკიდებული მთელი საქართველოს ბედიღბალი აი მან რო თქვას ეს არის ერთადერთი ხახუნდა ეს არავინ არ გაგვილანძღოს და თუ ვინმე ამაზე რამე სიტყვის და აი მას უჭირავს საქართველო რამდენჯერ გაისმის ეს მკრეხელური ისა რო საქართველო თურმე უჭირავს ახლა შიოლაშვილს და ეს ჯგჯერა თქვენ ეს მკრეხელობა ხახნო როგორ შეიძლება საქართველოს შიოლაშვილს ჩავაბარო ხელში ეს ცოდვა დაცემული კაცი არის თავიდან ბოლომდე ყოდა იყო ეგ თანამდებობა რამდენი ხა 19 საუკუნე და მე-20 ეგ თანამდებობა არის. ცვლიან მაგ თანამდებობაზე უამრავი ხალხია შეცვლი. არანაკლებად კარგი ადამიანები იყვნენ მაგ თანამდებობაზე. ეგ კარგი ადამიანები და კაი ეპოქის დროს, ხო? კომუნისტების პერიოდში დანიშნული კაცი და პოსტკომუნისტურ პერიოდში გადმოსული. ისი გამკეთებელია. მაგრამ სიამაყეზე რო იყო ლაბარაკი, სწორედ ეს მაგალითები მოიყვანა. არანაკლებად აი ესეთ იმაზე, რომ მოდი და ნუ გაამაყდები.
იცით როგორ ხდება ეს? აი ჩვენ და უნებურად ხდება ეს. აი თუ თქვენ დააკვირდებით, თუ თქვენ დააკვირდებით თქვენ თავს, თქვენვე იპოვით ამას რა და გთხოვთ დააკვირდეთ ხოლმე. წარმოიდგინეთ სანამ ინსტიტუტში ჩააბარებდით, როგორ იყო თქვენი გარემოსთან ურთიერთობა და რო ჩააბარეთ მერე. შეუმჩნევლად გაიზარდეთ, იცით და უკვე როგორ იცი, ინტონაციაც კი შეცვალეთ სახში. თუ ხართ დაკვირებული, რა ვიცი, აი მე ანალიზს ვაკეთებ, სხვა ისენი მყავს თავში ახლა მაგალითები, ილუსტრაციები, ჩემ თვალწინ რაც მოხდა. საკუთარი ოპიტებიც ამაქვს მე. მარტო მე ხო არა ვარ ასეთ. ჩვენ ხომ ერთი ვართ ყველა ადამიანი. აი იცვლება, იცვლება და აი მის დაჭერაა კარგი. ხოდა ჩემში მაგალითად მე რო შევებრძოლი ამას, ჩემში უკვე უკვე ეს უკვე აღარაფერი აღარ იყო. ეს ახლა ჩემი მეცინება, პირიქით თუ ვინმე რამის ხოზე გავაბათილებ ესეთ რამეზე. ძლიერი ის არის ეს, ძალიან ძლიერი. ამისგან განთავისუფლება არის აუცილებელი და ადამიანი ვერანაირად ვერ განთავისუფლება, მხოლოდ ერთი შემთხვევა არის. განთავისუფლების და ერთი მოვლენა ეს, როდესაც ადამიანი ხვდება იესოს და ეს პიროვნებაა რო გახედებთ თქვენ, რომ შენ აღარაფერი აღარ ხარ. იცით რა ძნელია ამის შეგნება, რომ მიგიყვანონ და გითხრან, შენ არაფერი არ ხარ. რაც იცი ეს სისულელია. და საერთოდ თუ რაიმე იცი, ნებისმიერ დროს შეიძლება შენ დამბლა დაგეცეს. ნებისმიერ შეიძლება ყვა გერიოს, როგორც ნაბუქოდონოსორს მოუვით. აი ამის შეგნებაა და უკვე თქვენი ამბიცია აღარ არის. შემოდის უკვე სულიწმიდა. შემოდის სულიწმიდა, შენ ახარ დამოკიდებული. შენი აზროვნება უკვე სულ სხვა იმაში გადადის. არ გცხვენი ადამიანების და ახარ დაკომპლექსებული. იმიტომ რომ როცა ეგო აღარ არის, სირცხვილიც აღარა გაქვს შენ ისეთი, რომ ვაიმე გონი ესეთი ვარ. შე ვაიმე რა სიტყვის ეს ჩემზე. როდის არის ადამიანი, რო ცუდად არის, ამბიციური როა. და წარმოდგენა მეტი რომ აქვს ჩემ თავზე, ვაიმე ეს შემაფასებს, როგორ შემაფასებს. აი იქნების არ მოეწონოს, ეს არ მოეწონოს. ვაიმე ანგურ დავილაპარაკო. არ მითაიძახი. და ამისგან რომ თავისუფლდები, ეს მე მგონი კარგი რაღაცა არის, ხო? როგორც კი ქრისტე შემოვა თქვენ ცნობიერებაში, თქვენი ამბიცია უკვე ადგილი აღარ მოდაუთმოთ და როგორ უნდა შევამოწმოთ კიდე? შეიძლება ჩვენ სიტყვერად ვთქვათ, რომ მე არა ვარ ამბიციური. მოწმდები ეს ძალიან მაღალ დონეზე და ყველაზე კარგი შემოწმებელი თვითონ თქვენ ახართ თქვენი თავისა, თოღოთ მოინდომეთ. აი ნებისმიერ დროს დაიჭერთ თქვენ თავს. თუ ზედმეტად ყველაფერი გწყინთ, ამბიცია ეს ყველაფერი, სხვა არაფერი არ არის. ყველაფერს წენა როგორ შეიძლება, ხო? და საერთოდ წენა შეიძლება რაიმე ეს. შეიძლება ანალიზი მიცე რაღაც, მაგრამ არიან ადამიანები ყველაფერი წენთ. ცოტა პატარა რაღაცა უთხრა და ეწინება. აი რა შეცვალო, რა თქვა, მსუბუქად გაეხუმრო. აი ისე არის ცხრი ჩამოშვებული და აფოღმილი. არც გეტყვის რო უკვე ეს და აფოღმილია. აი გაგიხსენებს ერთი წლის მერე. ორი წლის მე, ორი წელი ატარებს და მერე დაგახვედრებს წინ. ასაგებია მინ არის თქვენ წინ. ამიტომ არის საჭირო აი ჩვენ კი მოვერიეთ ჩვენ ამბიციებს და ამიტომ უხრეთ ჩვენ როგორ უნდა ვიაროთ ამბიციურ დასახლებულ საზოგადოებაში და მე ირგვლივ ყოველთვის უნდა ვიცოდეთ ჩვენ წინ ვინ არის. ვამოწმებთ 1-2 საუბრის მერე წინ ვინ არის და თუ ამბიციური პიროვნება ჩვენ უნდა ვიყოთ მოზომილი მასთან ურთიერთობაში. მით უმეტეს თუ ჩვენთან არ ცხოვრობს. მით უმეტეს თუ შეხება არ აქვს, ათას ერთხელ ხვდებით, რაზე უთხრათ რაიმე, რაზე გაუტეხოთ, რაზე რა საჭიროა ეგა? როდის თქვა ქრისტე მეკა? ანუ თავის პრობლემა აქვს. თუ მეტყვის, გავცემ პასუხს და თუ რაღაც ნაწყენობას შევატყობ, იმავე წუთში უკან დავიხევ, აღარ გავაგრძელებ საუბარს, უკან მივდივარ, იმას წამოვწებ წინა პლანზე და გახარებული იქნება. რა აზრი აქვს? აზრი აქვს იმას, რომ ჩვენ ყველაფერი მივახალოთ პირში და გამოიქცეთ. აი ეს რას მოვიგებთ? არაფერს. ყველაფერი არის ინტერესი და თუ იქიდან მოდის ეს უთხრად გავეხსნათ. არა, არ არის საჭირო. ახლობლობაშიდაც მოდის ესეთი რამე, მეგობრობაშიც, წენები და მთელი რიგი რაღაცები. სხვათაშორის, რატო იტყვებიან კიდე ადამიანები? აი ორი ადამიანები ზედმეტად საუბარში ცდილობენ ან შეალამაზონ საუბარი თემა და განსაკუთრებით პიროვნების როცა ეხები, ან კიდე საერთოდ გაჩუმდნენ. დადასტურება ეს ისევ ამბიციურობისა და პატივმოყვარეობისა. ზედმეტად პატივი უყვარს ადამიანს. ესე იგი, ქართულში პატივმოყვარეობა და რუსელს აქვს ესეთი რამე. ესე იგი, შესლავიეც არის, შესლავი არის ამაო დიდება. და იქ კიდე არის კიდე სებიალუბიე, თავმოყვარეობა. გამიგე თავმოყვარე, მაგრამ აი შესლავიე ქართულში თუ შეიძლება ასე თარგმნოთ, ორი სიტყვით არის ცრუპ დიდება, ცრუპ პატივი. მაგრამ ეს არაფერს არ მეუბნება. უყვარს ადამიანს აი ეს ცრუდიდება, განმადიდე რა. და როდესაც ჩემ უკვე შემოდიხარ ან პატარა კრიტიკული იმით შენიშნეთ, ო ან აგრესიულია. და არის ამავე ცრუ პატივის მოყარეობაც. შესლავიე. შესლავნი, შესლავნი იმ პიროვნებას იტყვიან, რომელსაც ამაო პატივის ცემ, აი ამაოე პატივი.
რუსებს კარგად აქვს და ქართველებში ამოვარემატება და პატივმოყვარეობა ქვია. პატივი. უყვარს ყველას პატივი. პატივი მეცი, ვინაიდან მე ვარ პატივის მოყარე, შენი საუბარმა მე ამყარა პატივს. ამიტომ გავაბათილებ ყველაფერს, რომ სმენელის თვალში ისე პატივი მოიპოვო მე და შენ შეურაცხყოფა მოგაყენო ჩემი საუბრით. ესე იგი, ამბიციური ადამიანები როცა აბათილებენ რაიმეს, ამავე დროს შეურაცხყოფას მეორეს აყენებენ. და თუ ძალაუფლებას ფლობენ, გამოიყენებენ. ამ შემთხვევაში ჟურნალისტმა ძალაუფლება გამოიყენა. აღარაცალა კაც ლაპარაკი და გაუშო. ალაპარაკე, რა პრობლემა? შენ თუ ახარ ხარ აღმატებული, ილაპარაკოს კაცმა, რის გეშინია? ფხილებული არიყო? ყველა ადამიანი, რომელიც ქრისტეს კარგად არიცნობს, რა თქმა უნდა, ისე რჩება აი პატიმოყარეობაში, ესე იგი სიამაყეში. და სხვათაშორის კარგ ტონად ითვლებოდა საქართველოში და დღესაც, როგორ ამაყიარა ხარ? რა არის შენ თქვენ? რა დამცირებული რა არის? სად არის შენი სიამაყე? როგორ გაქთელა? მთელი საზოგადოება ზეწოლა სახთენდა ესეთ პიროვნებას, ზოგი რო ბუნებით არ არის ამაყი და ძალიან მოკრძალებული. აუ, როგორ არის ესე? სად არის შენი? ცოლიც კი დაესხმება ქმარს და ეტყვის, რა არის ბიჭო, ნახე იმან შენ დაუთმე ადგილით, შენ რატო შენ არ გაუღე პირველი კარები და იმან არ გაგიღო და მიდის ამაზე კამათი? რა არის ეს? თვითონ ცოლიც კი აითვალისწინებს ეგეთ ქმარს. ესეც საზოგადოებაში ეგეთი გაგება, ამაყი უნდა იყოს. ეს პოზიტიური მნიშვნელობა ენიჭება მატერიალურ სამყაროში, ეს მატერიალურ სამხედულობაში სიამაყე. თუ არა გაქვს, ესე იგი შენ კაცად არ ხარ ცნობილი. ქრისტიანობაში პირიქით ხელის შემშლელი არის ბაბა ეს სიამაყე. თუ სიამაყე გაქვს, ეს იმას ნიშნავს, ცოტა აი ესეთი სამუშაო, რომელიც არის სულზე მუშაობა, უკვე ხელის შემშლელად ითვლება სულიწმინდისათვის. არ შემოვა ეს შენთან. ქრისტიანი აღარ არის ამაყი პიროვნება. ამიტომ არის ქრისტიანებს რო დაცინოდნენ. აი როგორ არის წაკითხული მაგალითად აი ეს ადგილები მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე თავი მათეს სახარება. ხო გახსოვთ იქ აყალიბებს მთელი რიგ შეხედულებს ქრისტე ლოცვაზე, მერე მარხვაზე, კაცთმოყვარეობაზე, აყალიბებს აი შეხედულებებს და განსაკუთრებით როცა ლაპარაკი არის იმაზე რომ კაც მერტ ლოყაში გაგარტყას და მეორე მიუშვირე. ამის როგორ აქვს ეცეთ ბევრს წაკითხული. აი დამცირება როგორ არის, როგორ აბა ესე როგორ შეიძლება? ან რამე გთხოვს კაცმა და ერთს გთხოვს მეორე გაატანე და ეს ძალიან ისეა გაგებული ცით მაქსიმცეში. ამ დროს ჩაუკვიდეს კაცი ამას ღრმად, რომ რას ლაპარაკობს ახალ აღთქმაში ქრისტე? ხო, ახალ აღთქმაში აღარ არის პროზაული ამბების მოყოლა, იქ აღარ არის ბატალური სცენები, აღარ არის ესეთი სცენები, როგორიც არის ოჯახური კონფლიქტები. ძველ აღთქმაში არის ეგეთი რამე, პროზაული ძალიან ბევრი არის ძველ აღთქმაში, მთელი ოჯახის ისტორიები, ერთი პიროვნების, ყველა პატრიარქის ოჯახის ისტორია გადმოცემული და კონფლიქტებით. ახალ აღთქმაში თქვენ ვერ დაასახელებთ მასეთ ადგილს. არსადი გაღარ არის აი წესები, საზეპირვეები, ოჯახის ისტორიები, ვის რა ცოლი ყავს, ვის რა შოლი ყავს, ვინს ადგარბის, ვის რამდენი ცოლი ყავს, ჩვენ არაფერი არ ვიცით. არ ვიცით მოციქულების ოჯახური მდგომარეობა, შვილები, ბიძაშვილები, დედაშვილები, არაფერზე არ ელაპარაკი მათ. უცნაური ის არის ახალი აღთქმის ეს ნაწილი, რომ მივადგებით უკვე მათე, მარკოზი, ლუკა, იოანე. ყველაფერი ეს ახალ აღთქმაში აღარაფერი აღარ ხვდება ჩვენ. აი ყოფითი სცენები, აი როგორ ვიცხოვროთ, აღარ არის ჩამოწელილი რა ვჭამოთ, როგორ ვჭამოთ. პირიქით ქრისტე როცა შედის დიალოგში ამ ფარისელებთან, ისინი სულ ძველი აღთქმიდან უპირისპირდებიან. ეს კიდე ძველ აღთქმას ინტერპრეტაციას აძლევს. შოკში მოყავს ეს საზოგადოება. აი ყველაფერს იქიდან იმაშვებიან, ძველი აღთქმიდან. მოსემ რო ეს დაგვიწერაო, ეს იმწუშეონება თქვენი გულქოვობის გამო. ესე იგი მოსემ დაგვიწერა, თქვა ეს არის ნიმუში და შენ რას გეუბნები? ასევე მერე მოსემსთან წერია რომ თქვათ მრუში ქალი დედაკაცი ჩაიქოლოს და შენ რას გეუბნები? ეს კი ეუბნება ვინც უცოტველია, თქვა იმან ეს სრულს. შოკში მოყავს ყველა რა. ესე იგი, ნახეთ, ეს საზოგადოება მას დახვდა, რომლებმაც გაამყარეს ძველი აღთქმის რაღაცა წესები, კონსტიტუცია და მორალურ მათ აქციეს, ნორმება და პლუს ამას დაამატეს მთელი რიგი რაღაცეები. შაბათის გზაც გამოიმუშავეს, გადაზომეს, რამდენ ნაბიჯზე იქით ცოდვა თითულება, საქმის კეთება, ღილის დააკერება, 616-მდე თუ 13-მდე კანონი კიდე შემოიღეს. და აი დაამატეს ყველაფერი ამას, ეს კანონებად აქციეს და ხალხს ტვინი აუდუღეს, ხო, ამ წესებითა და საზეპირვებით. სად უნდა დავიმახსოვრო, სად რო რა გავაკეთო? როდესაც ქრისტე ამას უპირისპირდება, შოკში მოდის არსებული საზოგადოება. ესენი ხო ყველაფერი ძველ აღთქმაშია? ქრისტე კი რას აკეთებს? ძველი აღთქმის ახლებული ინტერპრეტაციას აძლევს. ესე იგი, ძველ აღთქმას აკითხებს ხალხს ახლებურად, რომ ეგ მანდ არ წერია ესე. თქვენი ცოდვისა გამო ეგ რაც წერია მანდ, მაგრამ ეგ ასეთ შინაარსს იღებს და თავისთავად წარადგენს. აი მე მაგიტომ ვარ მოსული.
თქვენამაც ვერ შეასრულებთ. და ანალოგიური საკითხი როგორიც ბავშვების გაჩენაზე და გამრავლებაზე. არსად ახალ აღთქმაში მაგი მოწოდებული აღარ არის. ვინ ვისთან დაწვეს, როგორ დაწვეს. გასულ ლევიტელებში აღწერილია, მეორე ჯულის კანონში კარგად არის აღწერილი წესები, რა არ ეკძალება ადამიანს, რა არ ეკძალება, რამელი საჭმელი უნდა ჭამოთ, რა არ ჭამოთ, ვისთან უნდა დაწვეთ, ჩამოთვლილია. მაგრამ ახალ აღთქმაში ამას თქვენ ვერ შეხვდებით. ახალ აღთქმას სპეციფიურად სხვა რეგისტრში არის აყვანილი. სულ სხვა რამეა ეს. ეს აღთქმა არის, მხოლოდ ახალი. ვის ეკუთვნის ახალი აღთქმა? ახალ ადამიანს. ძველი აღთქმა ეკუთვნის ძველ ადამიანს. თუ ძველი ადამიანი ხარ, კეთილინებე და ძველ აღთქმაში იყავი, მაგრამ იქნები იქამდე, სანამ არ მოვა მაცხოვარი. მაგრამ მაცხოვარი აღარ მოვა ცოდვის გამოსაწყიდად, უკვე იყო. ებრაელების შეცდომა ეგ არის, ელოდებიან მესიას, რჩებიან ძველ აღთქმაში. და რა შოქს მიიღებენ, რომ მესია ჯერ არ მოვა, უნდა მოვიდეს ანტიქრისტე. მეორედ მოვა უკვე მაგის მერე. და პარადოქსია, მეგობრები, ხო ასეთი გონიერი ხალხია. დიდი უმრავლესობა ებრაელ სახელმწიფო დონეზე ელოდებიან მესიას. ქრისტე მათ არ მიიღეს. აი ეგ არის ჩემთვის კიდე ყველაზე მაგარი გამოცანა. მე წარმართება კაცმა მჯერა მაგისი და ებრაელს როგორ არ ჯერა, თუმცა ყველაზე ვერ ვიტყვი ყველა ებრაელს. ებრაელები არიან ამერიკაში, იმაში ევანგელისტები არიან. ვლაპარაკობ ახლა იმ სახელმწიფოზე. სახელმწიფო ისრაელი, ხო, სადაც არის. იქ არ არის მიღებული ქრისტე. ქრისტიანი ებრაელები თუ არიან, მე მან დარცა გამოსული არიან მანდეტან. ამერიკაში არიან ბევრი და ბევრი ებრაელ ქრისტიან ევანგელის შეხვდები. დიდი ციფრი არ არის, მაგრამ არის რომ გამოვიდნენ იმიდან და დაუჯაყდნენ კიდევაც. ასე რომ ძველ აღთქმაში რჩებიან ესენი, იმიტომ რომ ძველი ადამიანები არიან. თუ ძველი ხარ, ძველ აღთქმაში რჩები. და ახალი აღთქმა, სიტყვა ახალი მე აღთქმა არის. ახალი ეკუთვნის ახალ ადამიანს და ახალი მაშინ ხარ, როცა ქრისტე მიიღე. მაშინ ანა ახლდი შენ. და აი ეს აღთქმა დაიდო შენთან მომენტალურად. ესე იგი, როდესაც ქრისტე თქვენ ხვდებით, მანამდე ჩვენ ძველი ვიყავით, ლაპარაკი არ არის ათეისტებზე. ესე იგი, სანამ ქრისტეს თქვენ შეხვდებოდით, თუ წამდათ ღმერთისა, რა თქმა უნდა ძველ აღთქმაში რჩებოდით. და ასე თუ ისე წესებს ასრულებდით, ხომ? რაღაც არ შეიძლება, რაღაცა შეიძლება, ცნებების დაცვა, პატივისცემა ამის, პატივისცემა იმის, ხომ რუშობა არ შეიძლება. გინდა არ გინდა თქვენ შეიძლება ბიბლია, მაინც ასრულებდით ამას. ძველი აღთქმისა გამო. ხო, ეს მოქმედებს ეს კანონი. ღმერთის მიერ არის დაწერილი. აი, როდესაც ქრისტეს ხვდები თქვენ უკვე და უკვე ახალი ხდება თქვენში, აი, მომენტალურად ხდება განახლება თქვენი და აღთქმის დადება რა. უკვე თქვენში არის სულიწმიდა. და პრობლემა აღარ არის. მთელი რიგი პრობლემები იხსნება ამით. აი, თქვენ უკვე აკონტროლებთ ყველაფერს. სულიწმიდის მე მიდის და ვითარდება ეს თქვენი ის. ამოტრიალება ხდება ყველაფერსაც პავლეს მოუვიდა. პავლე ქრისტესთან შეხვედრამდე იყო ძველი აღთქმის კაცი, მკვდარი კაცი. ეს იყო წმინდა შემსრულებელი, მაგრამ ქრისტე მუთხრეს რა არის ეს? ამაუდირჯები. აი, გახდა ახალი აღთქმაც დაიდო. ის ახალი აღთქმა რაც დაიდო პავლესთან, სწორედ მაგას ხარდაგებს მე თავის განთქმულ სულიწმინდის მიერ დაწერილ წერილებში, რომაელების, კორინთელების პირველი, მეორე, გალატელები და ეფესელები. აი, ეს არის სულ და ებრაელებს დავამატებ კიდე. დანარჩენი ისეთ პრაქტიკული დანიშნულების ესენია სხვა წერილები, პრაქტიკული დანიშნულების. დოქტრინა გადმოცემული, რა მოხდა ამ კაცში, ცვლება და ვინ გააკეთა ეს, ამას ხადაგებს. და მე ეტყობა ეს ეკლესიებში რო ხდებოდა სიარული და ეკლესია არ არის იმ გაგები ჩვენთან რო შენობების გაგება არის, ოჯახში იყრიბებოდნენ ეკლესია, ისე რაღაც შენობა იქ იყო, იქ სინაგოგა იქ ეკლესია. უხდებოდა ამას, ელდო იქ აუცილებლად კითხვებს, პრაქტიკულ კითხვებს აძლევდნენ და იცი რატომ? ხალხი შეჩვეულიყო, ძველი აღთქმიდან იყვნენ გამოსული. და უცებ შოკში მოდიან, რა გავაკეთო ახლა? აი ამას როგორ მოვიქცე? ახლა რა ვჭამო? მეჭმევა თუ არა ესა? ამიტომ ასცემს პასუხებს მე იქ რო შეგხვდება თქვენ. აი თავსაფარი დავიფარო თუ არა? და ეგ მაშინ დროც უნდა იმასაც ვქნათ. დღეს სავალდებულო არ არის ეგა? ამის დაცვას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს დღეს, თავსაფარს დაიფარავ თუ არა? მაშინ ცხოვრებით უნდა წარმოიდგინოთ რა ცხოვრების ცხოვრობდა ხალხი, რა ეცვა კაცს, რა ეცვა ქალს. დღეს ხომ სხვა პრაქტიკული დანიშვნა, სხვა განგარემო გვაქვს ჩვენ. და აი ახლა შარვარ ჩაიძმოს, ხალხი თუ არ ჩაიძმოს, ცოდვათ ეს არ ითვლება, ვინ გითხრათ ეგა? არანაირად ეგ არ წერია, არსად რომ აი ესეთი ქალი, რომელიც შარვარ ჩაიძმოს, ის შევა იქ, ეს უკვე ჯოჯოხეთში წავა. არ წერია ეგ არსად. პავლე არ წახის მაგას. უბრალოდ კითხვებს აძლევენ. გამოეკიდა ხალხი, ჰაერში დარჩა. ხო, პავლე არის ძალიან ძლიერი, რომელმაც ეს ისე ძლიერად გაისინა განა და ამას აქვს მოვალეობა იქადაგოს. და ბუნებრივია ძველი აღთქმიდან ბევრი ხალხია, რომელიც ამას ხვდება და მოტრიალდნენ, მაგრამ წამოიღეს მთელი რიგი ყოფითი ელემენტები ძველი აღთქმიდან. აი ეხლა ამაზე რა გავაკეთოთ? და წვლილმან კითხებს უსმევენ პავლეს, უხდება მას პასუხების გაცემა.
ასე შემოგვინახა სულიწმინდამ აი ეს ყოფით კითხვებზე პასუხები, რომელიც მოთავსებული არის პრაქტიკული ქრისტიანობის შესახებ, ტიმოთე პირველი, ტიმოთე მეორე, თესალონიკელები და ასე შემდეგ. აი ეს არანაირად ყოპირება არ უნდა გავაკეთოთ დღევანდელ ანტურაჟში. თქვენ სხვა ანტურაჟი გვაქვს, ძირითადად კი უნდა გადმოვიტანოთ ბირთვი ყველა დროისთვის სავალდებულო, დოქტრინალური, კერძოდ დაბადება, ქრისტიან ევანგელიე. აი ეს რომელებში რო წერი, აი ეს გაშვებულია მხედველობიდან. რომაელების წერილი, ებრაელების წერილი, ეს ყველაფერი გაშვებულია ხელიდან. დააკვირდეთ, რის ციტირებას ახდენენ მართლმადიდებლები. უფრო ხშირად. მეც ეტყვა, თავისი ყოფის განმამტკიცებელს. და საერთოდ ერიდებიან ციტირებას ახალი ახლდნენ. მამები, როცა საუბარი მიდის, აუცილებლად წმინდა მამიდან თავისუფალი ციტირება, არავინ ზუსტ ციტირებას არ ახდენს კონტექსტში. და აი ესე ბურუში გაახვევენ მსმენელს. მოგაყრიან რაღაცა მამები. თან ზოგადად მამები. კონკრეტულად მითხარი, გვერდი მიმითითა და რას წერს ის კაცი. ყველა ერიდება ამას. ასევე საქართველოსიც რჩებიან ძველახთქმის მიმდევრებად არიან ესენიც. აი ბევრი ახლობლობა აქვს იუდაიზმთან ქართველებსაც. მეტყვი, ორივე ძველია, ორივე მკვდარია და ქრისტე გვეუბნება თუ არ გაцоცხდი, ახალი აღთქმა შენთან არ დაიდება. აღთქმა კიდე ხო ისეთ რამდგომარეობა. ეს არის ხელშეკრულება. თან ამ შემთხვევაში უკვე უპირობო არის. ქრისტემ უპირობო დაკვირდა. მაქსიმცეში კიდე ასე ხვაყურებენ ამ საკითხს, ესე იგი, ძველახთქმაში რჩებიან და ვაჭრობენ ან სპეკულირებენ მაცხოვრის ქრისტეს სახელით. და ავიწყდებათ, ახალი აღთქმა დადებულია შენთან. მაშინ გაიხადე ეს ფართუკი, გაიკრიჭე წვერები და მოიქცე როგორც პავლე იქცეოდ. აღარ არის საჭირო ხატებთან ურთიერთობა, სანთლებთან, ინსტიტუტის შექმნა, სამსახურების გაჩენა, ხელფასების დარიგვა, გუნდოვი ლოტბარები და ათასი რაღაცები. აი, საღარავის აღარ უნდა, ხო, ეს და ისმიდის. სხვათაშორის პირველ საუკუნეშიდაც იყო. ბევრმა ვერ გააკეთა ეგა, მთლიანად და ცოტა შერევა გააკეთა. ეს ახალი არ არის, რაც ხდება. ამაში წააშწრო ამ თვალთმაქცობაში პავლემ პეტრეს. საქმე მოწი ქულთაში ეს აღწერილი არის. უჭირდათ ადამიანეს უცებ აი ამის დათმობა, როგორ დათმო თელი რიგი რაღაცები. აი, საკერპეში მჯდომარე რო წააშწრო, აი პავლე წააშწრო პეტრეს. და ხანიქით იყო, ხანაქით იყო, ეშინოდა იქით. აი, ხედავთ რო რა ხდებოდა. აი წარმოიდგინეთ ის დრო. უცებ ეს ახალი აღთქმა მოდის, ახალი რაღაცა და აი ეს ძველი ყოფაში ვიჯექი და რა ვქნა ახლა, აღარ ვიცი, აი მოვიდა ეს ჭამო ეს საჭმელი, რო დავჯდები ესეთ პიროვნებასთან, როგორ მოვიქცე? აი რო დამპატიჟოს იმ პიროვნება, მე რო უკვე მივიღე ახალი აღთქმა და პავლე ამაზეც პასუხცემს. შეჭამი, არაფერი არ მოგივა. და თუ ის ბრძალება დაჭა, არ შეჭამო. რატო უნდა განიკითხო სხვის სინტეზით? მაგარი ფრაზა. რა კარგი ჭუის დარიგება. ახერა თავისუფალი არის ქრისტიანი? ჩვენ ეს გვავიწყდება ხოლმე. დღესდღეობით აი მარხვას რაც საქართველოს სივრცეში, აი აკაპიკია მაგის ფასი. ესე იგი, პირდაპირად დარღვეული ეგისა. მარხვის შესახებაც ქრისტემ უნიკალური ის დაგვიტოვა. ესე თუ მარხულობ, ნუ იქნებით მწუხარენი, გლოვიანი, როგორც ფარისევლები არიან. თასურა ჩვენებენ მწუხარეთაც. წადი ჩუმად, შედი იქ და შენ მამას დაენახი, მორჩა. ეგეც შენთვისა, ეგეც ესეც აწერია ასათ, რომ ეს აუცილებლად შესაძლებელია. რატო იძახის ამას მაცხოვარი? იმიტომ რომ დახვთა გარემო, სადაც ეს ტრადიცია არის და ამის მომენტალური გაუქმებას კი არაპირებს ქრისტე, აღსასრულებლად მოვიდა. არ ჭირდება ამას გაუქმება და ესე არ არის. უბრალოდ თუ ეს შენ გინდა, გააკეთე. ინერციით შემოდის ხალხი, ყველაფერს ყوار გადახაზავდა. ხო, იქ ხალხი მარხულობდა, ხალხი ლოცულობდა. ამიტომ ლოცვის ისეც მოგცა. აი ძალიან მალ დონეზე, ხო მე-6-ე თავი გაიხსენეთ, მე-6-ე თავის მე-13-ე მუხლები. ხო, როგორ არის გადმოცემული შეკუშულ ფორმაში ძირითადი ლოცვის აი ეს ელემენტარული საწყისები. და ამაზე შეიძლება ააგოთ მე თქვენი თქვენეული და მე ამას ამთავრებს კაი შეგონებით. ორი კაცის ტიპი არის წარმოდგენილი. ყველაფერი ეს მოისმინა ერთმა კაცმა და ამსგავსებს იმ პიროვნებას, რომელმაც სახლი კლდეზე აშენა. მოვარდა ძვიმა, ამოვარდა ქარები, დაეტაკა ამ სახლს, მაგრამ ვერაფერი ვერ დააკლო. და მეორე კაცი, უგონური კაცი, რომელმაც ეს მოისმინა, აიგი შედარებულია იმ კაცთან, რომელსაც სახლი აიშენა ქვიშაზე. აქაც მოვარდა წვიმა, თქეში, ვარტკაფი, ამოვარდა ქარები, ეტაკა ამ სახს, დაეცა და დიდი იყო მისი დაცემაო. რა კარგი იმით ამთავრებს, ხო გახსოვთ ესე მთავრდება ეს შეგონება? მართლაც აი შეიძლება მოისმინო რაღაცა, მაგრამ მე მნიშვნელობა აქვს, რაზე აფუძნებ ამას? რაზე აშენებ სახლს? და ჩვენი სახლი მოიხსენებათ სხეული არის. აქ როგორც პირდაპირ გაიგებს, გიგავი არის, ესე გადატანეთ მნიშვნელობით. და თუ დავაფუძნებთ, თუ მოვისმენთ და ჩვენ სახს ყალბ საძირკველზე დავაფუძნებთ, როგორც არის ყალბი მოძრავი საფუძველი არის ქვიშა, იმაზე ვერაფრით ვერ აშენებთ სახს და თუ აშენებთ დაინგრევა. ასევე
ვინც აშენებს კლდეზე და კლდეს სიმბოლოც ქრისტე არის მოგეხსენება, კარგი წინასახეები არის ძველ აღთქმაში ამის შესახებ და ვინც ქრისტეში მაგრად არის მოგეხსენებათ ის მართლაც მიმსგავსებულია კლდეს. ეს ფთავდება კიდე იმ ძალიან ძვირფასი შეგონებით, ისევ ქრისტე ძახის ასეთ რამეს, რომ არ შეიძლება ერთდროულად ორ ბატონს ემსახუროს ადამიანი. მაგრამ კი არის ესე იგი მამონა, სიმდიდრე და ღმერთი. ყველაფერის რაც არის ღმერთის გარეშე, უგულვერყოფით არის გაკეთებული, ესე იგი ღმერთი უყუაგდო ადამიანმა, ეს ყველაფერი სიმდიდრე, მატერიალური სიმდიდრე. ხო, თუ შენ ამასთან დარჩები, მაშინ ის უნდა დაამცირო. თუ ღმერთთან დარჩები, შეიყვარო, ეს უნდა შეიძულო. ხო, არეგების ორივე ბატონთან ყოფანა გამორიცხული არის. ესეც უნიკალური ფორმაა. ვერანვერ იტყვის, რომ ერთდროულად ეს შეიძლება. შევათავსოთ ღმერთის სიყვარული სიმდიდრის სიყვარულთან. არ. ეგ ღმერთმა თქვა. ამიტომ არჩევანი საჭიროა გასაკეთებლად და სანამ დროა, კაცმა უნდა აირჩიოს. იმას ირჩევთ ქრისტეს თუ სატანას, იუდას თუ იოანეს და ასე შემდეგ. ჯერ კიდე სანამ დროა, აირჩიეთო.